ansamblul Scurgean s-a deschis în culturi sa ministrosgan axali sa sceno samosi gadaetsat. Aghnishnuli samosi tenderi Churchill-ma kompaniia Papanagma shekna. Ansambl Gurjans gadaetsat 18 choxa axaluxis komplekti, ansambl Shavnabadas ki 16 choxa axaluxis komplekti, romlebits tavat chemokmedebiti jgupis saqiroebebisa da suruilebis mikhedvit damzadta. Ansambli Gurjani 55 წელზე მეტია ქართული ტრადიციული მუსიკის განვითარებასა და პოპულარიზაციას ემსახურება. Ansambli Shavnabada ki 2005 წელს შეიქმნა. Აღსანიშნავია, რომ 2023 წელს სასცენო სამოსის დასამზადებლად 150,000 ლარია გამოყოფილი და კულტურის სამინისტროში მოთხოვნა 20 მეტ ანსამბლს აქვს წარდგენილი. Dres ჩვენ სამინისტროში მასპინძლობთ და მივესალმებით ანსამბლებს Gurjani და Shavnabada. Ჩვენ ვაგრძელებთ ანსამბლების საქართველოს მასშტაბით ანსამბლების აღჭურვას და პირველ რიგში მათ მომარაგებას სასცენო სამოსით, რაც დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ იმ ბევრი წინაღობისა და პრობლემის გამო, რაც ჩვენს ქვეყანას გზად შეხვდა, სახელმწიფომ ანსამბლებს დახმარების სახით ვეღარ აღმოუჩინა ათეულობით წლების განმავლობაში. Შესაბამისად, ჩვენ ყველაზე მასშტაბური პროცესი გავაჩაღეთ 2021 წლიდან ამ მიმართულებით, როდესაც გამოვყავით 200,000 ლარი სახელმწიფო ბიუჯეტით ჩვენთვის გამოყოფილი სახსრებიდან და შარშან ამის წყალობით პირველ ეტაპზე 12 ანსამბლს შევუკერეთ სამოსი. Შარშან გამოიყო 125,000 ლარი და 8 ანსამბლისთვის შეიკერა სამოსი. Სწორედ ამ 8 ანსამბლს შორის გახლავთ Gurjani და Shavnabada, რომელთაც დღეს ძალიან დიდი სიხარულით სამოს გადავცემთ. Ეს არის მათ მიერვე სასურველი და მათ მიერვე ჩვენთვის მოწოდებული ის ჩოხა ახალუხის კომპლექტი და სპეციალური ესკიზებით მათივე სურვილების შესაბამისად შეკერილი სამოსი, რომელსაც ისინი წარმატებებში, გამარჯვებებში და ქართული კულტურის საკეთილ დღეოდ გამოიყენებენ. Მნიშვნელოვანი და სასიხარულო დღე არის დღეს. Მინდა ყველას მიულოდოთ, რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენს ანსამბლს Gurjani-ს, რომელიც უკვე აგერ შემადგენლობა ზოგიერთი ჩვენი მომღერალი 50 წელია ესე ვანგარდ ემსახურება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს რაიონს და მადლობა მეტად, რომ არ შემიძლია რომ გამოხდო კულტურის სამინისტროს მიმართ, რომელმაც გამოიჩინა ზრუნველობა ჩვენი ანსამბლის მიმართ და ეს ჩაცმულობა ძალიან მნიშვნელოვანია ანსამბლისთვის, იმიტომ რომ ბევრი გასვლა, ბევრი კონცერტი და ალბათ ისედაც მოგახსენოთ, რომ ჩოხას ორგანიზაციაზე მეტი სხვა პასუხის გებლობა და ვეცდებით, რომ უფრო ბიჭებით, რომ ახალი შემართებით და ახალი პროგრამით კარგი შემართებით დავაკეთოთ კონცერტები. სახელმწიფოებრივად დაიწყო ზრუნვა ანსამბლების შემოსვლაზე, ვინაიდან ვფიქრობ, რომ იმ შინაარსთან ერთად, რასაც ქართული ხალხური სიმღერა და თითოეული გამართული ანსამბლი წარმოადგენს, როგორც საქართველოში, ასე მის ფარგლებს გარეთ, გარდა ამისა მნიშვნელოვანია ვიზუალური მხარეც, რომელიც მგონია, რომ თავის თავში ატარებს შინაარსაც და როდესაც უცხოეთში თუ საქართველოშიც ქართული ანსამბლები წარდგებიან მაყურებლის წინაშე, სანამ ხმას ამოიღებენ, სანამ ღერას დაიწყებენ, თავდაპირველად დიდ ყურადღებას ყოველთვის ქართული სამოსი ნამდვილად იპყრობს.